NDI-ის წარმომადგენლებს არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრები ხვდებიან, როგორც პარლამენტის გარეთ დარჩენილი პოლიტიკოსები ამბობენ, წინა საარჩევნო კამპანია თანაბარ პირობებში არ მიმდინარეობს და ისინი ორგანიზაციას საქმის კურსში აუცილებლად ჩააყენებენ. მათი განმარტებით NDI ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამკვირვებელი ორგანიზაციაა და აუცილებელია ფაქტების სწორად მიაწოდონ. არასაპარლამენტო ოპოზიციას პრობლემა ძირითადად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების ფაქტების შესახებ აქვს. NDI-ს საქართველოში 4-კაციანი ჯგუფი ჰყავს, რომლებიც არიან თბილისში და იმუშავებენ მთელი საქართველოს მასშტაბით. ისინი იმუშავებენ არჩევნების პროცესში, როგორც სადამკვირვებლო კუთხით, ასევე მიიღებენ საჩივრებსაც. ჩვენ გვინდა სწორედ ეს არათანაბრობა ობიექტურად გავაცნოთ NDI-ს სადამკვირვებლო მისიას, ისე როგორც სხვა სადამკვირვებლო მისიებს და მიუთითოთ იმ მოსალოდნელ ნაკლოვანებებსა და გადაცდომებზე, რასაც შეიძლება ადგილი ქონდეს წინ საარჩევნო პერიოდში და არჩევნების დროს. მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების თვალსაზრისით. საერთაშორისო დამკვირვებლებთან გვაქვს შეხვედრა, რათა გავაცნოთ საარჩევნო გარემო, რომელიც არის უკიდურესად დისკრიმინაციული, პრაქტიკულად ოლიგარქიას, ფინანსურ ოლიგარქიას აქვს თავის მართვის სადავეებში მოქცეული ყველაფერი.